21 საუკუნის სცენად შეიძლება ჩაითვალოს ჭარბი წონა. უნდა ვაღიაროთ, რომ ადამიანების უმეტესობა არასოდეს უკვებებით, რაც შემდგომში აისახება ჩვენს წონაზე და ჯანმრთელობაზე. ჩვენ მოგვეყვებით იმ ჩვევების შესახებ, რომლებიც უნდა დაივიწყოთ, თუ გინდათ, რომ წონაში არ მოიმატოთ და სხეული მუდამ ტონუსში ქონდეთ. ძალიან ბევრი ყავა. რა თქმა უნდა, დილის ყავის საქართველოს არავინ აპირებს. ბოლოს და ბოლოს ის ენერგიით გმუხტავს, თუმცა მისი რაოდენობა აუცილებლად უნდა გააკონტროლოთ. დღეში ორ ჭიქა სავსებით საკმარისია. საუზმის შემდეგ წახემსება ყველაზე ცუდი ჩვევაა, რომლისგანაც გადაჩევა რთულია. ის ეხება ყველას, ვინც საკუთარ თავს აძლევს უფლებას მირთვას ზეფირი ან შოკოლადის საუზმის შემდეგ, განსაკუთრებით ტელევიზორის ეკრანისზე. მესამეა საუზმის გამოტოვება, როდესაც დედამთელი ბავშვობა გვიმტკიცებდა, რომ საუზმე მნიშვნელოვანია, ისარცხდებოდა. კვლევებმა დაამტკიცა, რომ ადამიანები, რომლებიც დილით არ საუზმობენ, მთელ დღის განმავლობაში ცუდად იკვებებიან, მათთან შედარებით, ვინც დილით ჩანსახ პროდუქტს ხებულობს. მეოთხეა ნახშირწყლების მიღება სადილის შემდეგ. როგორც წესი, წახემსება ლანჩის შემდეგ ბევრს უნდება, მაგრამ აუცილებელია დაიცადოთ რამდენიმე საათის საკვების მიღებიდან, შემდეგ კი ნაკლებ კალორიული საკვებით დაიგმაყოფილოთ თავი. მეხუთე მავნე ჩვევა კი წყლის არასაკმარისი მიღებაა. თავის ტკივილის, დაღრილობის, სისუსტის და მუცლის გაბეურის ერთ-ერთი მიზეზი წყლის ნაკლებობაა. მიიღეთ 6-8 ჭიქამდე სუფთა წყალი დღეში და ნენელა ის ჩვევაში გადაკივოთ. მეტი საინტერესო ვიდეოსთვის გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი.